იმ პირობებში, როცა ქართველ ხალხს აწიოკებენ პუტინის რეჟიმის წარმომადგენლები, ახორციელებენ ცოცავ ოკუპაციას, დაპყრობილი აქვთ ჩვენი ტერიტორიები, პარალელურად უკრაინა გადასულია შეტევაზე ჩვენს მტერთან, სოფლიოს ნომერ პირველ მტერთან გულისხმობ პუტინის რუსეთს. ამ პირობებში ცხადია, კარგი იქნებოდა, საქმიანი იქნებოდა რუსული აქტივების გაყინვა, აბსოლუტურად ლოგიკური და ნორმალური იქნებოდა, რომ ჩვენ ბავშვებს რომ ხოცავდნენ, ჩვენს მოქალაქეებს რომ ხოცავდნენ, ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას რომ ახორციელებენ და ახლა მათ შორის ქართველი ჯარისკაცებიც რომ იბრძვიან პუტინის რუსეთის წინააღმდეგ უკრაინიდან და უკრაინა რომ არის ომში. ამის პარალელურად ეკონომიკური ზიანი რომ მივაყენოთ ჩვენს მტერს, მათ რომ გაუყინოთ აქტივები, რომ საქართველომ დაიჭიროს ღირსეული პოზიცია და ამის პარალელურად ცხადია საქართველო მიიღებდა მყისიერად კანდიდატის სტატუსს, რასაც მოყვებოდა მილიარდობით დოლარის ინვესტიცია საქართველოში, რასაც მოყვებოდა ცხადია საქართველოს უსაფრთხოების დაცვა. ეს იქნებოდა კარგი და ნორმალური წესიერი პატრიოტის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ხელისუფლების პირობებში. თუმცა იმ პირობებში, როცა რუსი ოლიგარქი, რუსი ირაკლი ღარიბაშვილი, რუსი ირაკლი კობახიძე წყვეტს ჩვენ და სამწუხარო ჩვენი ქვეყნის კურს, ჩვენი ქვეყნის ბედს, ამასობაში ამის მოლოდინი არ უნდა ქონდეს. თუმცა ცხადია ნორმალური ხელისუფლების პირობებში აბსოლუტურად ნორმალური, ადეკვატური იქნებოდა, რომ რუსული აქტივები გაყინულიყო და ძალიან ბევრი მილიარდი მიგვეღო ჩვენ დასავლელი პარტნიორებისგან, პლუს საქართველოს უსაფრთხოება და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დაცვა.